მისალმები ჩემს გამომწერებს. მინდა რომ დავიწყო დღევანდელი ეთერი, აი ესეთ ფორსმაჟორულ ვითარებაში. ქართული ოცნების პოლიტიკურმა გუნდმა, როგორც იქნა, ამოარწყია თავისი საპრეზიდენტო კანდიდატი. ამოარწყია რა, დიდი ხანი დაასახელეს, ეს იცოდნენ, იქ ვიჭირდებოდათ და ახლა ამას რა კომენტარი უნდა, მე არ ვიცი, ეტყობა თითოეული თქვენგანი უკვე კარგად გრძნობს ჩვენი დამყაყებული პოლიტიკური წყობის მარწუხებს კისერზე და შეირჩა კაცი სანდო მთავარია, პირველი ნიშანწყარო ამისი. ზოგადად საპრეზიდენტო პროცესს მინდა შევეხლიანო. უბედურება რა არის, იცით? არა ის არის უბედურება, რომ ქართულმა ოცნებამ და ბიძინა ივანიშვილმა კიდე დამატებით ერთი მონა აირჩია პრეზიდენტად და მოგეხსენებათ თქვენ რა, ბიძინა ივანიშვილი არის გაღმერთებული კაცი, რომელმაც თავის საკუთარი თავი შეადარა წმინდა ექვთიმეს, ხო და ნუ აკეთებს დარგის აქეთ-იქეთ რაც უნდა, გადააქცია საქართველო მის ფაბრიკად და ამ ფაბრიკის დირექტორია და რასაც უნდა იმას აკეთებს, მე ვიტყვით ამას დიდი ხანი, მაგრამ ჯერ იყო და იდიოტი მარგველაშვილი მოგვაყვანია, ვიძახა რომ ახლა ეს თუ არ იქნება პრეზიდენტად რა გვეშველება ჩვენ, დავიღუპებით და ასე შემდეგ. აბა ეხლა ერთხელ დამიდექით გვერდში და რა ვქნა მიღალატა ყველამ და რაღაცა და მოიყვანა აი ეს იდიოტი მარგველაშვილი, მერე ამას ეჩხუბა, გააგდო, მერე მოიყვანა იდიოტი სალომე ზურაბიშვილი, რომელმაც მშობლიური ენა ქართული არ იცის და მე ასეთი კომიკი არ ვიცი რა, ესეთი სასაცილო პერსონა თუ შეიძლება ვინმე მონახოს სადმე პრეზიდენტად კი არა, ნუ რა ვიცი, ახლა ძალიან მარტივ მაგალითს გეტყვით, არ ვიცი რა კრიტერიუმებით იმსჯელა მე ამ კაცმა, მაგრამ პრეზიდენტად დანიშნა ადამიანი ნებისმიერ წარმატებულ ქვეყანაში, აი იმ დონეზე რო იცოდე იმ წარმატებული ქვეყნის ენა, სალომე ზურაბიშვილი ქართული ენა, კარისკაცად ან ტუალეტის მეცხოველად არ მიგიყვანენ. ეს არის რეალობა და ახლა გვეუბნება რომ მესამეთაც უნდა შევაგდოთ ამის. ნუ კი აღარ გვეუბნება უკვე ქართველი ერს არჩევნის უფლება წაართვეს, ქართველი ერი გახდა პოლიტიკური იმპოტენტი. მოგწონთ არ მოგწონთ ეს რეალობა, ამ ყველაფრის დანახვა ეს უკვე ცალკე საკითხია, მაგრამ ეს არის ჭეშმარიტება და აგერ ყაველაშვილი ამოძებნა, ამოთხარა, ამოჩერდა მიწიდან. კითხვებს არ დასვამს, სამაგიეროდ მარგველაშვილის დანიშვნა პრეზიდენტად თუ შეათანხმა ამერიკაში და NGO-შნიკი იყო და კიდე დავერბუკებული ყავდა ვიღაცას მარგველაშვილი და მართავდა. ზურაბიშვილი თუ დავერბუკებული იყო ვიღაცის მსახური იყო და მართავდა, აი ყაველაშვილი უკვე აღარავის მსახური არ არის და ყაველაშვილი თურმე განათლება აქ არ ყოფილა მთავარი განათლება, ცალკე საკითხი არის რა, რას უძახიან ესენი განათლება, ჰაბიტუსი ყოფილა მთავარი, ჰაბიტუსი ქონია მაგარი და ფაქტიურად შეკრა ეს სპორტსმენების კომანდა, რომ ვიღაცა ახლოს არ ისე ფიზიკური განადგურებაში შეწარდება და გაჭრა პარლამენტში და პრეზიდენტიც მისია და თუ ვინმე ფიქრობთ აქამდე რომ აგაკლდათ რაღაცა ხმებია ქართული ოცნების რაღაცა აი ამდენი იმდენი всё შეიცო ის საკონსტიტუციო უფლება და ეს იდიოტი, ეს ჩამოყალიბებული რეგვენი განათლება, ახლა მე არ ვიცი რა განათლებლობას რას უძახით და განათლებას კიდე რას უძახით, სოფელში გლეხი მოიპოვება, რომელმაც ყაველაშვილზე უკეთ იცის ამ ცხოვრების ავიდა კარგი და საჭირბოლო საკითხები იცის. შეიძლება ასე მივუდგე ამ ყველაფერს და ასე განსაჯო ყველაფერი. ასეთი გაგებით ქვეყანაში პარლამენტარები რო არ ხდებიან კლასიკური გაგებით და სახელმწიფო ინტერესით და ერის ინტერესით, მიგვიყვანა იმ მდგომარეობამდე, სადაც ვართ, თორე ხოსე მუხიკა აგერ იყო პრეზიდენტი, რომელიც თავისი სიმაღლეებიდან გლეხის დონეზე დაეშვა და არანაირი პრივილეგიით არ უსარგებელია, იმიტომ რომ მიაჩნდა, რომ რაც შემოსავალი უნდა ქონოდა, ამითი ბავშვთა სახლებს უნდა დახმარებოდა და ღარიბი უნდა დარჩენილიყო მატერიალური მოცემულობებით, მაგრამ სულ მდიდარი კაცი იყო, ხარ შეიძლება ესეთ ვინმე შევადაროთ ჩვენ ივანიშვილი ისეთ თოჯინო. ეს ამ წარე რეალობა, შემოკარგებო და ამას თვალი უნდა გაუსწოროთ. თქვენ მოგწონთ ეს არ მოგწონთ ასია. მოვა ეხლა დაჯდება ეს, განცხადება გაკეთებულია და დაიწყება იქედან სისაზიზღრის წარმოფთხვევა. აი მე რო ვიგინები ეთერში, თქვენ მე მლანძღავთ ზოგიერთი და კაცი ვარ და რა თქმა უნდა წარმომცდება სიტყვა არ უარყოფ მაგას, მაგრამ მე არანაირი ვალდებულებები არ მაქვს. სახელმწიფოებრივ, მე არანაირ ჩარჩოში არ ვზივარ. ჩემ ტყავზე გავიარე ამ რეპრესიული მანქანების ყველა სიმკაცრე და ხო შეიძლება მე ეს ყველაფერიც რატომაც არა, ხო? რატო არ შევაგინე? მაქვს მაგის სურვილი და ვაგინებ, მაგრამ ყაველაშვილს იქ პარლამენტში რო ზიხარ, რაღაცა ჩარჩოში რო უნდა ჩაჯდე, რაღაცა ღირსება რო უნდა გაგაჩნდეს, უფრო მეტი ვიდრე ჩვეულებრივ ადამიანს, შეიძლება და მოთმინების ვალდებულებაზე უფრო მეტი რო გაქვს. შენ როგორ გამოდიხარ და ქუჩის ბიჭივით ის ხელს-ხელზე ურტყარ და მოდი მაშინ დავაგინოთ ამის დედას შენიც. ესეთი კაცი მოდის პრეზიდენტად და დადექით ეხლა მე თქვენ და მოუწოდეთ მაგას გადაწყვეტილებები და რიტორიკა. ვიღაცას ჩემი სიმართლე არ მოწონს და ყაველაშვილის დედის პროჭის გინება ხო ჩაგესმოდათ ყურში ანგელოზივით რა, ღმერთმა შეგარგოთ კაცო, ეგ არ არის ყაველაშვილის ბრალი, ეს არც ივანიშვილის ბრალი, ეს არის თქვენი ბრალი, თქვენ დაუშვით ამ ქვეყანაში მარგველაშვილები, სააკაშვილები, ივანიშვილები, ყაველაშვილების და ღმერთმა გაცხოვროთ იმ რეალობაში და იმ ჭეშმარიტებაში, რასაც უშვებთ. თქვენი სიჩუმით, თქვენი სიჩლუნგით და რო გეტყვი ამ პატარა ხანში ეს მიწა შენი არ არის და გააჯვი აქედან. ადგები და გააჯვამ. თუ არ გააჯვამ და მაშინ მოგინახავენ შესაბამის ადგილზე დაგარჭობენ, გამოგთხრიან და დაგარჭობენ იქ სადაც მიუნდებათ. ხვალზე გარიგდებიან ჩინეთთან, ერთ სოფელს ჩამოასახლებენ და აგახვევიებენ მაქედან სადაც ახარ. აი ეს არის რეალობა, ეს არის ქართველი კაცის დღევანდელი რეალობა. მწარე რეალობა, მაგრამ სწორი მდგომარეობაა, რომლის დანახვა ბევრს არ უნდა. ბევრი ამას კომიკურად უყურებს. უყურებს ამას კომიკურად და ფიქრობს ამას, რომ ყაველაშვილი რატო კაცო იქეთ ანადოლიძე პარლამენტარი, იქეთ ყაველაშვილი პრეზიდენტი, იქეთ იდიოტი იაგო ხვიჩია რაღაცა ოპოზიცია რო ქვია. სხვათა შორის ამას წინათ უყურებდი, არა ვერავინ ხო ვიგაბედავდა ეხა შესვლას. დიდი ბატალიანების რა ყველა სკაი ბიჭის როლის თამაშობდა, ვინ შევა ხო? და ვინ იაგო ხვიჩია შესკუპდა პარლამენტში და სახელმწიფოებრიობანას თამაშობდა. მეო აქო რა მესმის, კიდე თქვენ ნაცებს ახსენებთ, კოცებს ეუბნება. ნაცებზე არ უნდა ილაპარაკოთო ბიჭო. ხალხმაო რა დაგიკვეთათო თქვენ რა დაგავალათ თქვენ ხალხო იმაზე უნდა ილაპარაკოთო. იმაზე უნდა იყოს მსჯელობა თუ რა ნაცმოძრაობაზე კი არ უნდა იყოს მსჯელობა. და ეს მართლა ნაცების გაკეთებული ნაბიჯო არის. დავიწყდა ვინ არის ეს იუდა. იუდას სახელი კი არ შეცვლილა. ჩემო იაგო. ამდენი წელი გავიდა 2000-ზე მეტი, მაგრამ იუდა დარჩა იუდა, შენ ნაცი გაგიყიდია, კაცი გაგიყიდია, ქოცი გაგიყიდია, გამყიდველი კაცისას. თუ გინდა არა კაცისას. ქვია იუდა. და იუდა ხარ, შენ იუდა, შენი სახელი. ზედაც გინდა იქ დაჯექი შენ დედა შევიცი. შენ თუ გონია შენ უკეთესი ხარ რამით ყაველაშვილს, შენ შეიძლება გქონდეს ამბიციები რომ უკეთესი ხარ. მაგრამ დაგაკლდა ის რაღაცა ჰაბიტუსი, იმიტომ რომ შენ ჰაბიტუსით უფრო პატარა ფალოსი ხარ და ის უფრო დიდი ფალოსია. და კოლექცია შეკრა საქართველოში, მანდამაინც რატო ამ საპარლამენტო ცხოვრებაში რა, ამ მართლა ამ ჯუჯაკაცმა ამის ფალოსი დედაც რომ იქ სადაც საჭიროა. და შექმნა აგერ სპორტსმენი ფალოსი, აგერ პრეზიდენტის ნასპორტსმენალი ფალოსი, აგერ იაგო ნაიურისტალი ნანაცარი ფალოსი და ასეთი ფალოსების კოლექცია. თვითონ რო გადახედო ამ ყველაფერს, ერთი სიტყვით დავახასიათებდი მარტო ამ ნაძირალას. ივანიშვილზე ლაპარაკი რა. აი ესე შეშინებული თვალებით რომ იმზერდა ზევით, ასე რო უყურებდა იარუსებს. მარჯვნივ, მერე მარცხნივ. რამდენი იჯდნენ, ეყოფოდა თუ არა ეს მის თოჯინების თეატრს წარმოდგენის დასაძველად. აი ეს არის მთელი უბედურება. იქეთ პაპუაშვილი ნაძირალა ყოფილი ნაცი ასეა. ახლა იცით რა არის? მართლა ხო გაიცინებდა კაცი საპირალი რო არ იყოს, ოღონ მართლა გაიცინებდა გულახდილად გეტყვით რა. სასაცილო არის. მაგრამ სატირალიც რო არის, იმიტომ რომ შენი ქვეყანა რო არის და გულზე რო გხვდება, აი ესა მთელი უბედურება თუ არა. ამას კაცი სერიოზული თვალით თუ შეხედავს, და ამას დაარქმევს პარლამენტს, სახელმწიფოს, იმას პარლამენტარებს, ამას პრეზიდენტს, ხო? ის კაცი აცდება რეალურ მსჯელობას. თავს მოიტყუებს, ყალბი იქნება. ეს იქნება უბედურება. რა არის, იცით, აი ეს სიყალბე, ყაველაშვილი რო ქვია დღეს, იდიოტი, ფალოსი. უნდა იყოს საქართველოს შეიარაღებული ძალების უმაღლესი მთავარსარდალი. სპორტსმენი, კარგად დარბის, ლიდერია, მაგრამ მაგალითის მცემი არ არის. მაგალითს ვერ მისცემს. ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი უნდა იყოს კაცი, რომელსაც ჯარში არ უმსახურია. არ ეცალა, მაშინ სპორტს თამაშობდა. უცხოეთში საკუთარ თავს ყიდდა იმ 90-იანებში ქვეყანას რო უჭირდა, რომ ფული დაეგროვებინა. იმ დროს, როცა მაგასაკის ახალგაზრდები საქართველოსთვის აფხაზეთში და სამაჩაბლოში ომობდნენ, ეს ფეხბურთს თამაშობდა, ფულს აგროვებდა, კაპიტალს ზრდიდა, წარმატებული კაცია. და მისმა თაობამ ყველა დროის ასპარეზობაში ჩააჯვა სიმართლე ესა, რამეს მაინც მიეღწია. დაქცეული იყო კი ლათინოამერიკული ქვეყნები, გეთანხმებით რა, მაგრამ მარადონა შობეს იქ რა, იქ სოკრატესი შობეს. იქ ისეთი ადამიანები მოევლინენ კაცობრიობას, რომელმაც მსოფლიო ვარსკვლავები წარმოაჩინა და მოხსნეს საოცრებები. მარადონას რო უთხრეს პოლიტიკაში წასვლა, იცით რა პასუხი გაცა, როგორ კაცო? ამას როგორ ვიკადრებო? მე ხო იმ საზოგადოებიდან ვარ წამოსული, რომელსაც ეს პოლიტიკოსები 24 საათის განმავლობაში ძარცვავდნენ. და მე იქ როგორ ვივარგებო ამის ჩამდენად? აი რას ნიშნავს სიმაღლე, გლეხური სიმაღლე, სადაც ჭამ იქ რომ არ მოჯვა. ესეთი ყაველაშვილი გაუნათლებელი კი არ არის, ყაველაშვილი უციგნური. მე არ ვიცი. საქართველოში განათლება იმას ქვია რამოდენიმე დიპლომირება, კიდევ ნახეთ. განათლებული შეიძლება არ იყო მარადონა, მაგრამ პატრიოტი იყო. ბუნებით იყო სოციალისტი. აი ამაში იყო სხვაობა. კაი, დავანებოთ მაგას თავი. რადგან სპორტსმენებზე აკეთებთ ეგრეთ აქცენტს. სოკრატესი აიღეთ. რა გააკეთა სოკრატესმა? დღეს რაღაცა ბურთი გააგორეს მოედანზე, ყველა ქართული ოცნების ქანდარაზე ჯდება, ტრაქს აძლევს ბიძინა ივანიშვილს. ბიძინა ივანიშვილმა გვიხსნა, ბიძინა ივანიშვილს უნდა უმადლოდეთ, აგერ ვიღაცა ზურიკო გამოჩნდა, აგერ კალაძე ვიღაცას ჩაუხტა, ორი გოლის გამტანი საკუთარ კარებში ორი ავტოგოლის, ვიღაცა წეს აიყო, არ გინახია ავტოგოლი, კი მინახია ავტოგოლი, მაგრამ ორი ერთ თამაში არ მინახია. ეტყობა მსოფლიო ისტორიაში ცალკე სირცხვილი სამარცხვინო ისტორიას დაწერს, რომ ორი გოლი გაიტანოს კაცმა ავტოგოლი საკუთარ კარში ერთ თამაში. აი ესა შენი სახე და შენი გუნდის სახე, შენი ნაკრების სახე, ივანიშვილი. რა გააკეთა სოკრატესმა? სოკრატესმა ბრაზილიაში მაშინ ძალიან მძიმე ვითარება იყო. ყვაობდა ფეხბურთი, ყვაოდა კლასიკოსები და ქვეყანაში იყო ავტორიტარული რეჟიმი, გენერალიტეტი მართავდა მთელ ბრაზილიას. რა ქნა, იცი? ფეხბურთის მოედანი გამოიყენა რევოლუციური განწყობების შესაქმნად, ხელისუფლებას კი არ შეუძღვა ტრაქში. აი ეს გააკეთა. მანდამაინც თუ გინდათ თქვენ შედარებითი მორალი სპორტის და საზოგადოების ურთიერთობის. თქვენ რატომღაც სპორტს და ხელისუფლებას უფრო უთანაბრებთ ერთმანეთს, ვიდრე სპორტს და საზოგადოებას. ეს ეხება იმ ტალახაძესაც, იმ დინო პეტრიაშვილსაც და იმ ყველაფერს. მე ვინიშნე ტალახაძე რო დავინახე იმაში, რა ქვია, პარლამენტში. სათამაშოსავით რო ექცეოდა პულს. მე შემწყვა მის მაგით. მე შემწყვა იმ პეტრიაშვილის მაგით. აი როგორი შთაბეჭდილება მქონდა, იცი? სად მოვხვდით რო არ იციან რა. აი იმიტომ რომ იქ არც ტატამი იყო და არც შტანგა საწერი. ეს არის მძიმე შემთხვევა, ბატონო. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, სად აღმოჩენდება ეს ნაბიჭვარი ფალოსი. პრეზიდენტად დასმული ფეხბურთელი. სხვათა შორის უნიჭო და არაფრის მომტანი საკუთარი ხალხისთვის და ეროვნული ნაკრებისთვის. და მას რო ეტყვიან კაბინეტში, რომ ხელი უნდა მოაწეროს ვიღაცის გენერლად გახდომას, ან პოლკოვნიკად გახდომას, ან მას რო ეტყვიან დაამტკიცოს რომელიმე სტრატეგიული თავდაცვის გეგმა ყაველაშვილს, ამ ყლეს რო ეტყვიან, ამ მართლა ყლეს რო ეტყვიან, ან რაიმე შესწორება შეიტანოს ამა თუ იმ ტაქტიკურ საკითხებში, როგორც მთავარსარდალი. არა, პრობლემაა. დაუჯდება აკია ბარბაკაძე მრჩევლად და ეტყვის სტრატეგოსი, რომ იცით, თქვენ ფეხბურთში რა თქმა უნდა ძლიერი ხართ, მაგრამ ომში ასია მისაღებიო და ყვარყვარეში რო არის რა, გააჭერი, გაადი, გაუშვი, აღარ გააჭ რაღაც აღარ გვირა ისა კლდი არისო და გაბურღე ეს გვირაბიო, მიაწოდებენ იდეას. შენი კი ითამაშებენ, მაგრამ ამ ხალხს ხო დიდი სტრატეგია აქვს. ამდენ თამაში. ამ ქვეყანას ხო დიდი სტრატეგია აქვს. ამდენ თამაში. ამ დროს ეგრე ზედა კოშკიდან, სადაც აღამახმად ხანს ედო თავისი ტახტი, როცა თბილისი ყავდა დაპყრობილი და ახლა ბიძინა ივანიშვილის შუშის კოშკურა წამოჭიმული, გაკეთდება ზარი და ეტყვიან, შეყლეო ყაველაშვილს. ეს არის საჭირო კონსტიტუციურად და გააკეთე. ახლავე ბატონო ბიძინა. მერე რა, თუნდაც ის არ პასუხობდა საზოგადოების და ხალხის ინტერესებს. რა პრობლემაა? ერთადერთი კრიტერიუმი, რითიც ის დაინიშნა იქ. და არაფრით მეტი. ამაზე საერთოდ კომენტარის გაკეთება ღირდა? დღეს რო ჩავხდე ეს ლაივი, მაგრამ იმისთვის ბარეურმა რომ იცოდეს, რა უბედურებაში არის ყაველაშვილი, თვითონაც სხვათა შორის რომ იცოდეს რა უბედურებაში ჩაყოყელი. ამიტომ ჯერ ერთი გასაგებია შევარდნაძე, გასაგებია სააკაშვილი, გასაგებია და ეს მერე მოყოლებული ტრიადა ამისი ივანიშვილის, მაგრამ არსებობს რაღაცა საკითხი, სადაც უნდა გიკარნახოს შინაგანმა გრძნობამ, რომ იქ არა ხარ რა. ეხლა მე რო დამსვათ მაგალითად აი რომელიმე ვირტუოზების მუსიკალურ ან თუნდაც ოპერაში რო დამსვათ რა. როგორ შემსრულებელი რა. მე თავს უფლებას მივცემ იქ რომელიმე არია შევასრულო. მე ხო ამას არ ვიკადრებ, მე ხო შეურცხვევი. მე ხო დავიმარხავ საკუთარ თავს. კარგი, უფრო სხვა შედარებას მოგიყვან. აი რა, ყაველაშვილს ველაპარაკებ. ვიცი მიყურე. რო შეგიშვათ ეხლა ქირურგიული ოპერაციის დროს მთავარ ექიმად, მთავარ ქირურგად შეყვერო, რო შეგიშვათ და სკალპელი მოგცეთ ხელში, ოპერაციას გააკეთე? ხო ვერ გააკეთე. ხო მოკლავ იმ საცოდავს, ვინც იქნება იმ საოპერაციო მაგდროს. არა თქვენ ბევრს კლავთ, თქვენი მიდგომები ზოგადად სამედიცინო კუთხით, მაგრამ ზოგადად ამ შემთხვევაში შენზე მაქვს ლაპარაკი. ხო დაუპავ იმ ადამიანს. მე ერთადერთს დაუპავ, არ გინდა და არ შეგიხარ. როგორც ქირურგი, საოპერაციო მაგიდასთან პაციენტის ბრჭყალებში გადასარჩევა. მთელი ერის დაღუპვა ბიჭო თავზე როგორ აიღო. თუ გგონია რადგან ზურაბიშვილიზე უფრო მომსმენი პრეზიდენტი იქნები, რადგან მარგველაშვილიზე მორჩილი და საყვარელი იქნები ბიძინასთვის. ეს იქნება ისტორიაში შენი ადგილი. ამდენი სირცხვილი ხალხო სად ვატარეთ მთელი ამ ხნის მანძილზე რა. ჩვენ გამსახურდიას მერე არ ყოლია ლეგიტიმური პრეზიდენტი, გულახდილად გეუბნებით. კრიმინალი დედამოტყნული სააკაშვილი მერჩინა საქართველოში ყოფილიყო პრეზიდენტი და ხალხში ყოფილიყო ჭეშმარიტი ოპოზიციური განცდები და ბრძოლის იჟინი, რაც მაშინ იყო, ვიდრე ეს ყლეები არიან დღეს. და ერი უფრო განეიტრალებული და იმპოტენტად ქცეული. მაშინ უფრო ქონდა სააკაშვილის დროს საზოგადოებას ბრძოლის უნარი, ვიდრე დღეს აქვს ხალხო. დღეს უკვე აი ხალხმა დაკარგა ვინც არ იქნება. გადიხვალ იმდენი დღე გადიდის. რომ სააკაშვილის დედასაც არ შევეცი იქ სადაც ის. მივცემ თავს ამის უფლებას რა. დინების უფლებას მივცემ, იმიტომ რომ ქვეყანაში პრეზიდენტი დანიშნეს, რომელიც პირდაპირ პარლამენტის სხდომაზე აგინებს დედის მუტერს, ვისაც უნდა. და მეც ვისარგებლებ რა შემთხვევით. გაოცებული. ვერ უმალავ განკვირვებას. სადამდე დავიცი. იცით რა, მაგალითად მე მქონდა ინფორმაცია, რომ ბიძინა ივანიშვილის მათხოვრული სისტემა კოჭი გამსახურდიას უპირებდა პრეზიდენტის პოსტზე დანიშვნას. კოჭის და ამითი, რა თქმა უნდა, ეს იქნებოდა დამცირება ზვიად გამსახურდიასთვის, იმიტომ რომ არც მაგი და არც მისი შვილი რო ყავს გიორგი, ისე გვანან გამსახურდიას, როგორც ტურაძაღლს, მაგრამ აი ივანიშვილი ამაზეც კი ვერ წავიდა. პირდაპირ დასვა იქ ტიპი, რომელთანაც არასოდეს პრობლემები არ იყო. არასოდეს. აი ზურაბიშვილი, მარგველაშვილი, მან იცოდა ადრე თუ გვიან მის პატრონებთან ექნებოდა კონფლიქტი. და როგორ კონფლიქტში შევიდა, ხო უყურებთ. აი ამასთან კონფლიქტი არ ექნება და ახლა ყველაფერი გასწორდება და ახლა ყველაფერი კარგი იქნება. ივანიშვილი არის ბრუტალურად დასასჯელი ლინჩის წესით გასასამართლებელი. ლინჩის წესი, არანაირი გარანტია ამას არ უნდა მიეცეს. როგორც ჩაუშესკუს მოექცა საკუთარი ერი, ხო გახსოვთ როგორ მოექცა, დედამ მოუტყნეს იქ რა. აი ასე უნდა დაამთავროს ბიძინა ივანიშვილმა და მისმა ოჯახმა თავისი ექვთიმესეული ღვაწლი ქართველი ერის წინაშე, რომ მერე ერთხელ და სამუდამოდ ყველამ გაითავისოს, თუ რა შეიძლება მოყვეს იმას, ვინც რაც ამ ფსევდო ექვთიმემ შეტენა ამ ქართველ საცოდავ ქართველებს. ეს გასაცოდავებულ, გამათხოვრებულ, საკუთარი სამშობლოდან გაყრილ ხალხს. მე არ ვეძებ არავის მიმართ რაღაცა იმას რა ქვია, რომ აქეთა იქეთა სრულიად თავისუფალი ადამიანი ვარ რა. ჩემ შეფასებებში. არა, ყაველაშვილი ჯერ შეხედეთ რა უნდა პრეზიდენტის არჩევის უფლებაც კი წაართვეს ქართულ ხალხს, უმაღლესი მთავარსარდალის. ძლიერ დემოკრატიულ ქვეყნებში ლამის პროკურორს ირჩევენ მაგის დედამიწა. პრეზიდენტის ბიჭო. მაშინ რა, დემოკრატიული ქვეყანა რა ამერიკა? მოდი დანიშნონ პრეზიდენტი, მისი დედაც მოვყან იმ სენატიდან რა. რატო არ კეთდება ასე? აი იქ რაღაცა სხვა მოწყობის სამართალია. აბა ყველაფერს ამერიკას რო ბაძავთ, მაშინ ეგერ რუსეთს რო ბაძავთ, რატო ირჩევენ იმ რუსეთის პრეზიდენტს? როგორც ირჩევენ არანაირად ხდება. ხალხი რატო ირჩევს? ჩვენთან რა ასე განვითარებული ვართ უკვე, ესე ნდობის ფაქტორი დიდია პარლამენტის მიმართ. იაგო ხუჩიამ რო ამირჩიოს პრეზიდენტი და ემა რა ქვია, ლაშა ტალახაძე? ჰა? გადაფურთხება მინდა გულზე, რა თავს შევიკავ. ამაში თავს შევიკავ. სრულიად ნოლზე ზის სახელმწიფო ისეთი გაგებით, რომელსაც შეიძლება რქმეოდა რაღაცა პერსპექტივაში მაინც შეიძლება გაგვიხედა რომ რაღაცა მოხდება რა უკეთესი. ამ ქვეყნიდან გაიქცევა ყველა. ამ ქვეყანას მიატოვებს ყველა, ვისაც რაღაცის თავი აქვს. ეს ქვეყანა გახდება ისეთი პენსიონერების, რომლებსაც პატრონი არ ეყოლებათ, სამარის კარამდე მიაწიო. ჩემ თავზე არ ვლაპარაკობ მე ამ შემთხვევაში და ჩემ ემიგრაციაზე. მე სხვა უნიკალური შემთხვევა ვარ ქოცების. მისი დედამოტყმების. რას გიზამთ? სახელმწიფოებრიობანას თამაში. როგორი სიტყვა არის? სახელმწიფოებრიობა. რთული წინადადება ამ დეთანხმებით, მაგრამ უფრო მარტივად შეასრულებს ამას იაგო ყოჩია. და ლაშა ტალახაძე და გენო პეტრიაშვილი. ვარსკვლავები გახსნილი აქვთ. თქვენ ვიღაცეები არ გეგონოთ ეგენი ჯერ ცაში ღმერთს არისხებდნენ და მერე ქვევით ჩამოვიდნენ საქართველოს მომავლის შესაქმნელად. ჩემპიონები არიან ესე. დამსახურებული ხალხი. და ის რომ დიდ ძალას დიდი პასუხისმგებლობა უნდა, მნიშვნელობა არ აქვს, მთავარია ძალა გქონდეს. ჭკუა არ არის საკმარისი და საჭირო. თუნდაც საკმარისი არ იყოს. მე არ ვიცი ახლა ვის როგორ რანაირად, მაგრამ რა კომენტარი უნდა გავაკეთო ამ ყველაფერზე, ამ პარლამენტზე ზოგადად, რომელიც ერთი პარტიის პარლამენტია. არც საპატრიარქო არ მივიდა, გვერდზე დგას, ისინი დურბინდით უყურებენ პროცესებს. გამიჯნულია, ვითომ სხვა ქვეყნის პარლამენტია, ვითომ სხვა ქვეყანაში ხდება ეს ყველა. აბა იქ ეს თამაში ყოფილიყო ოპოზიციის ხელისუფლებიანი, მაშინ მივიდოდნენ დალოცავდნენ. ისე არ დალოცეს. მაგენის ლოცვით წყვიტავს უფალი, ვის უნდა ქონდეს წარმატება ამ ქვეყანაში ზუსტად, ვაი თქვენს პატრონს თქვენ გამოყლევებიზე. როგორ მეცოდება ხალხი, უბრალო ხალხი, ვინც ბაზრებზე, მარშრუტკებში, ხარაჩოებზე, ყოველდღიურ პურის ლუკმებზე დგანან, როგორც მებრძოლები. როგორ მეცოდება ეს ხალხი. როგორ მტკივა ეს ხალხი. ქართველ ერს პრეზიდენტის არჩევის უფლება არ აქვს. ქართველ ერს მხოლოდ და მხოლოდ აქვს იმის უფლება ამოირჩიოს ბიძინა. ბიძინა დიდი ძმა. აი ეს არის ჩემო კარგებო, ეს არის. წარევითალობა ჩვენი ყოფის. ჩვენი უმძიმესი ყოფის, რომელსაც ჩვენ ვერ დავაღწიეთ თავი, ჩვენ ვართ ტყვე ჩვენი სოდვების, კაცო. ნუ დააბრალებს ნურავის ნურაფელს. გვინდოდა და მივიღეთ მისი ბედაობა. ერთხელ მაინც გვეყოს იმის გამბედაობა, რომ ვაღიაროთ რა, რასაც ვიმსახურებთ, რომ იმას ვიღებთ. რაღაცა მე არ მქონდა იმის განცდა, რომ უკეთესობისკენ შეიცვლებოდა, იმიტომ რომ მე სიღრმისეულად ვიცნობ შიდა გულს ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებას. და მე ვიცი, რომ კალაძე, ივანიშვილი, იქ გომელაური და კიდე ეს რა ბიჭურები ესენი, რომ უკეთეს ესეც არ წარმოშვებენ რა. მაგრამ ყაველაშვილი, კაცო, მე თქვენ წარმოგიდგენიათ, მე იმაზე კარგი წარმოდგენა მქონდა ქართულ ოცნებაზე, ვიდრე ეგენი სინამდვილეში არიან. კარგი წარმოდგენა ხო მე როგორი წარმოდგენა უნდა მქონდეს? დედის მუტას ვაგინებ 24 საათი. ესე იგი როგორი კაცი მოიყვანეს, იცი, პრეზიდენტად? აი ძალიან მარტივ მაგალითს მოგიყვანთ რა. სანამ ბიძინა დაურეკავდა და დაავალებდა იმეზე დედის გინებას, მანამდე უკვე ფეხზე იყო, მანამდე უკვე როლში იყო და მანამდე უკვე დედის მუტელს იგინებდა, აბა ბიძინას ხომ არ დავასწარი აზროვნება, რომ ითხრას, რომ უკვე ნაგინები ვაქვს მაგაზე დედისთან. ეს კაცი არის დღეს ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი. ან მალე გახდება. რა მნიშვნელობა აქვს გადაწყვეტილება მიღებულია, ხალხი რაშვაშია გვერდზე. გადაწყვეტილებას იღებს ბიძინა. არ ვიცი, საპატრიარქოში ერთი მინდა გკითხოთ მაგ თქვენ სატანებო. არის ორი კატეგორია რა ადამიანების, რომლებიც და რომლებსაც წამთ, რომ ადამიანი მაიმუნიდან წარმოიშვა. არის ადამიანები, რომლებსაც ჯერათ, რომ ისინი აი ბიბლიური თქმულების მიხედვით გაჩნდნენ თიხიდან. მე მინდა რომ ვირწმუნო ადამიანში ღმერთის. მაგრამ მე რო უყურებ ყაველაშვილს, მე რო გიყურებთ თქვენ, მე მჯერა რომ ადამიანში უფრო მეტი მაიმუნია ვიდრე ღმერთი. ხულახდილად გეუბნებით ამას. არ ვაჭარბებ. ეს არაა შეურაცხყოფა. ეს არის ყველაფერზე საკუთარი სახელის დარქმევა. და მე გარქმევთ თქვენ ამ სახელს რა. რა ვქნა? სიმართლეა. ძალიან მძიმე სიმართლეა. არსად არ ჩანხართ და მერე აფარებული გაქვთ კონკორდატი. ჩვენ უფლება არა გვაქვს. ჩვენ პოლიტიკაში არ ვერევით. შეიტანეთ ტრაქში ეგ კონკორდატი. შეიტანეთ. მე მჯერა რომ როდესაც ეს უციგნური ფალოსი იქნება ინაგურირებული, ანუ დასრულდება მისი კურთხევა პრეზიდენტად, პირველი მოვა საპარტიო წაიკურზება და ფარზე გაკოცება. თუ ის ილია მეორე არ იქნება ცოცხალი, ვინც იქნება მის მაგივრად, იმას გემთხვევათ კიდე ფალოსი. მაგრამ მაგი მოსულება ასე ხდება ხოლმე რა. იმიტომ რომ სხვანაირად აბა როგორ კაცო სარწმუნოება და სახელმწიფო ხო ერთი უნდა იყოს ხალხის წინააღმდეგ. აი ეს გააკეთეთ თქვენ, აი ეს ახართ თქვენ. თქვენ. ზუსტად თქვენ და არა სხვა. და ესეთი ხალხი, ეს ნაძირლები, კიტოვანზე ხელის გადახვეულები, ქართველი ერის გენოციდის დამტრიალებლები, უბედურები და მოღალატეები ხელს უწყობთ ზვიად გამსახურდიას დევნას და მერე მკვლელობა განახორციელებთ თქვენ საპატრიარქო თქვენ აბიჭო. და დღეს სუბსიდიაზე ზიხართ რა, მუდმივ სუბსიდიაზე 25 მილიონი არ ყოფილი. და გაქვთ მოსატყნავი. მე გიამბობდი ამათ რა. კაცი უნდა კაცი, მოსანახია კაცი თუ რა თქვენ აღმაშენებელი რომ გიკეთებდათ სარზე ძელზე გასმას უძახობდნენ ტრაქში შეთხრიდა უზარმაზარ სარს და პირში რო აუვიდოდა ესა პროქტოლოგიურ ხურავს გადიოდა სარი. წამოწევდა მერე მთავარ მოედანზე და კალაძეს რო გათხრიდა ტრაქში და წამოწევდა ზევით, რო უყურებდა მერე გამოყენებული ყველანაირი და არ უნდა რამე იმნაირის გაკეთება, რაც მის ბედს დაუკავშირებდა იმ სარზე გასმულ კალაძეს, პირობითად რომ რაც მოძრაობას დაამარცხე. ესე. რომელი ნაცმოძრაობა? წელიწადი დედამ მოუტყნეს ქვეყანას ნაცმოძრაობას გადაასწრეს აბსოლუტურად ყველა სისასტიკით, ვინც ისე კაცი არ მოეპოვებათ იმაში პარლამენტში, კაცი არ მოეპოვებათ პარლამენტში, ოღონდ მართლა რომელსაც ნაცმოძრაობის სკოლა არ არის დამთავრებული. ერთი ორს ახლა აიყვანს ყაველაშვილი ამ მაინც და всё, რჩეველი მარჯვენა, მარცხენა ფეხის მომხანი, მარჯვენა ფეხის მომხანი, თვალეთში რო გავა ტრაქში ქაღალდის გამომსვები, აი ესეთი შტატებია და ესეთი შტატებით ანადგურებენ ქვეყანას პრეზიდენტის ბიუჯეტი, იქ მდივანი მარჯვენი ფელდეგერი, მარცხენა ფელდეგერი, ტელეფონისტი პირველი, მეორე ტელეფონისტი, მძღოლი პირველი, მძღოლი მეორე, დაბრონილი მანქანა ხუთი. კიდე წუწუნებენ ესენი. პენსია არა რა, ეს პენსია უნდა საერთოდ არ უნდა იყოს საქართველოს პენსია. რატო უნდა იყოს პენსია? არ მოგწონს სამართლიანობა, პენსიონერს 200 ლარი აქვს პენსია და აგერ ნაშრომ მაწვალე პენსიონერს პარლამენტარს 80,000 ლარი აქვს პენსია და უბედურ მაწვალე ნაშრომ პენსიონერს 200 ლარი არ მოგწონთ, არ დაიმსახურეთ ეს? როგორ არ დაიმსახურეთ, უნდა დაიმსახურეთ მაგ. ვიღაცა ნიშნის მოგებით ლაპარაკობ, ვის მოგებით კი არ ვლაპარაკობ. სიმართლეს გელაპარაკები. წარე სიმართლეს გელაპარაკები, რომლის გრძნობა შენ არ გინდა, რომლის დანახვა შენ არ გინდა. ეს რო გინდოდეს, ხო? ესეთი რაღაცები ასე არ ხდებოდეს, მაშინ გექნებოდა ამასთან მიმართებაში ძალიან სხვანაირი აზრი. ძალიან შეკრული საზოგადოება იქნებოდა. არ ქონდა ქართველებს ერთმანეთში ისა გაგება, სიყვარული და ემპათია. აბა ამ ხელა საბჭოთა კავშირს მოდაუდეთით და გავუკარით ბეჭი და გამოვედით, იმ მდგომარე როგორ გამოვედით? ხალხი თუ არ გამოდიოდა, ფეხზე თუ არ იდგა ხალხი და როგორ არა, ქონდა და იმაზე მეტი ქონდა ვიდრე სხვას ოდესმე ქონია. ამან მოგვიტანა ჩვენ აქამდე ვიღაცა ზღაპრებს ნუ მოყვება რომ ქართველმა არ იცის იმის კეთება, რასაც შედეგი მოა. არ უნდა დღეს ქართველს მაგის კეთება. დღეს უნდა ქართველს ის, რასაც იღებს. აი ეს რაღაცა ეშლება. საკუთარ ქვეყანაში უკვე უმცირესობაშია დარჩენილი. და როცა მოუნდება იმის კეთება, რაც მისთვის იქნება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, არა ნუ აღმოაჩენს, რომ ამის ზალა აღარ იქნება. ყაველაშვილი. რა გათენდა ის დღე, ახლა თქვენ წარმოგიდგენია რა ყაველაშვილის ცხოვრება, აი გათენდა დღე და პრეზიდენტი ხარ. არა და იცი რომ მთელი ცხოვრება ყლე ხარ. მაგრამ უცებ პრეზიდენტი გახდა. და ხალხის რჩეული ბრჭყალებში. ხალხის ხმის გარეშე პრეზიდენტი. აი რა თქმა უნდა, რუსებს CIA-ს ума не надо. Не надо, не надо. Тебе не надо думать, за тебя думают. გამოთქვაც შენ ფიქრი არ გინდა, შენ მაგივრად ფიქრობ. მაგას ფიქრი არ უნდა. ის მაგივრად იფიქრე. აი, ხომ არ გეცნობათ მართვის სტილი? ხომ არ გეცნობათ ფორმა და ხომ არ გეცნობათ მეთოდი, საიდან მოდის ეს ყველაფერი. მაგრამ ჩვენთან როგორ არის, იცი? უფრო მძიმედ. ვიდრე შეიძლება სადმე იქ იყოს, ჩვენ ყველაფერში ვართ წინ სწრები საზოგადოების ნაწილი. აი როგორი საზოგადოების, იცი? ჩვენ პაპზე მეტი კათოლიკები ვართ, კაცო. ამიტომ თუ სადმე არის პროჭი და ჩვენ წვრთნის პროჭობაში, პატარა ხანში ის პროჭი აღმოაჩენს, რომ მასზე დიდი პროჭი გამოზარდა. ეს არის. შენ შეიძლება არ მოგწონს სიმართლე, მაგრამ ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ რასაც მე ვამბობ ტყუილი. რო უყურებ კოცებს, ხო? თანდათან ადამიანში მაიმუნის უფრო მჯერა ვიდრე ღმერთის რა. ყოველ შემთხვევაში ქართული მიმართულებით ასე არის რა. თუ ასე გაგრძელდა, არ ვიცი. მაინც რამოდენიმე შეკითხვას დავსვამ თქვენს მიმართულებით. კარგი, მოიყვანეთ ეს პრეზიდენტად. მოიყვანეთ რა, ნუ კითხვას აღარ ვაპირებ კითხვის დასვას, მომიტევეთ რა, უფრო სწორად მინდოდა მეთქვა ჩემი ანალიზი რა იქნება რა პატარა ხანში. პატარა ხანში მოხდება ის, რომ ეს 86 კოცი თუ რაც არიან იქ იმ ერთპარტიულ ბუნაკში შეყრილები და თავს რო პარლამენტს უძახიან, დაიწყებენ სხვა თამაშს. საქართველოს კონფედერაციის ფორმით გადაკეთების პროცესს. და ანუ ახლა ყაველაშვილი იწვევს აბარაო, რაღაცო მე უნდა ვიგავხდეო პრეზიდენტი, რომელიც ქვეყანას გააერთიანებსო და იქიდან რუსეთიდან უკვე ყველა ჩაწეულია და საბოლოო ჯამში კიდე ერთი დაკუცმაცება ჩვენი ერის ისე, რომ პატარა ხანში რო დაჭირდეს გულები იტყვიან კაცო ჩვენ გულები ვართო და ამ კონფედერაციიდან გასვლა გვინდა. მეგრელები იტყვიან იქ ყავთ თავიანთი დაბოზრები, ჩანერგილები, ზოგადად. აი ეს არის, მე კი არ ვამბობ ამას რა, რომელიმე კუთხე. კახეთის კონფედერაციის ფორმა, როდესაც მზადდება ეს მოდელი სახელმწიფოებრივი მართვის, მაშინ გეებს ასეთი რაღაცა, რომ ამ კონფედერაციაში ყოფნა ვისაც არ უნდა, იმას შეუძლია გავიდეს რა. ამიტომ ეტყვიან, ხა არ კახეთი არ გინდა ამ საქართველოს კონფედერაციაში, თვითონ კონსორციუმია რა. აბა. წადი გადი მერე გვერდზე რაც გამოაცხადეს რომ სახელმწიფო აქეთ სამეგრელოში ააყვირებენ ერთ ნაბოზას, იქეთ ააყვირებენ, აქეთ ააყვირებენ. საბოლოო ჯამში ეს ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი ნაწილები აფხაზებად და ოსებად რომ მოიხსენიებენ საკუთარ. იტყვიან ჩვენ რა გვინდა თქვენ შიგნით ხო რა გვინდა ჩვენთან თქვენ შიგნით მქონდა უზარმაზარი პრობლემა კონფედერაციის სახით გამოვლინდა ეს ყველაფერი. აი რა იქნება. ეს მისტერიული გაერთიანება ჩვენი აღმოჩნდება დიდი ტუალეტი, იმიტომ რომ სახელმწიფოებრივ დონეზე გარდაქმნილ ოფიციალურ იურიდიულ დოკუმენტებს აქვს ვადა იმაზე მეტი, ვიდრე შეიძლება მისმა შემქმნელებმა იცხოვონ და იცოცხლონ. აი რატო არის საჭირო ეს თავყლე პრეზიდენტად? კაცი რომელიც არასოდეს იკითხავს, არასოდეს დასვამს შეკითხვას ეს რატოა ასე. ახლა ვიხვდით რა არის მთავარი ამოცანა ამ ყველაფრის. აი ესე მოხდება ეს ყველაფერი. აი თქვენ დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა თუ პატარა ხანში აი ამ მუწიგნურმა ბიჭმა უწიგნურმა, არა გამონახლებელმა. აი ესეთი თამაშებით არ მოუტალოს ქვეყანას გაერთიანება და დამოუკიდებლობა და ვიტყვით, აი და ადრე მე ვეღვანა პრეზიდენტად ეს ფეხბურთელი მერე რა რო ყლია სამაგერო პატრიოტიაო და ტაშსაც დაუკრავს პატარა ხანში. გვექნება წარმატებული ქვეყანა, აშენებული ქვეყანა და მივესალმებით თამაშს. ამ დროს ჩვენ რიგითმა ადამიანებმა არ ვიცით, რომ იქეთ ძლიერი სახელმწიფოები რო არიან ჩრდილოეთში, მაგვარი ისეთ, თუნდა აქ. იმათი ანალიტიკური ბიუროები 100 წლით, 50 წლით, 150 წლით თვლიან გეოპოლიტიკურ პროცესებს. არც ერთი ომი, არც ერთი დაყოფა, არც ერთი რაღაცნაირი გეოპოლიტიკური ცვლილება ჩვენ რო გგონია შემთხვევით. ამ დროს სულაც არ არის შემთხვევით. ეს არის პროგრამის ნაწილი, რომელსაც იმ დროის, იმ სივრცეში ერგო განხორციელება გეგმიური ის მიხედვით რა. მეგობარო, აგე რა რამოდენიმე უსახელო და არველაძე არველაძე, ანზორი არველაძე შემოვიდა. ანზორი არველაძეს არ მოწონს, რომ მე ვლაპარაკობ ფეხბურთებზე, ეს ვიღაცა იმ გაფუჭებული თესლის ემბრიონის ნათესავი იქნება. შოთაი არჩილ, შოთაი არჩილ. ის თინახიდაშელს რო საშოს გალოკას უწუწნიდა რა. შოთაი არჩილ. ის გახალიას პარტიაში რო უნდა და თვითია იზრდება. ხან პოლიტიკაში რო უნდა და ხან არა. აი ეს მარინა ბერიძის დიშვილი ის. ყველასთვის ცნობილი მარინიკო ბერიძის დიშვილი. აი მისი ახლობელი იქნება ანზორ არველაძე. გამოიქანე ანზორ. პირდაპირ გეტყვი. პრეზიდენტი ყავს ისეთი, რომელიც უკვე დღეს აგინებს რა, მაშინ მტყნისობა. ყველა გეტყვი, შენ დედაც მოტყა ანზორ თუ არ მოგწონს ჩემი სიმართლე რა. წადი და გაულოფე ეგ შენ პრეზიდენტს ერთი დირკა. ხო და რა ვიცი ახლა. შენ შეკითხვას როგორ უპასუხობ წესიერად, მე ავანტყოფი ვარ თუ არ ავანტყოფი, მთელი ხელისუფლება სტიქიურ ქრონიკულ ავანტყოფობაში ყავს და შენ აგერ თურმე სიმართლის თქმას არ აპატიებ ხოლმე. იმიტომ ნარატივში კი ხარ. შენ კი არა ბარეო. არა უშის, მე როგორმე არ ვიტან ამას. არ მოწონს ხალხს, წერენ კომენტარებს ყვავილაშვილი არ მოწონს ხალხს პრეზიდენტი. ამიტომ რას იზამთ რა? შეიძლება ბევრი რამე არ მოგწონთ, ბიძინად გეტყვით, მაგრამ მერე რა გაამართლებს. პატარა ხანი მოიცადეთ. ითმინეთ და გაამართლებს. ამ ხედავთ მთავარი რო იქნება შევათ, ალბათ სამინისტროში ისეთ რეფორმებს გააკეთებს ეს. ისედაც აკდა სამინისტროს ანზურება. მე დაქონდა ეკავრობას ნაპირები, რა ვიცი, აქ ვინმე ნაბიჯვარი ქვეყნის მოღალატე და მტერი იყო, არ დააკლო ექსპერიმენტები. ზოგი ამ პოზაში გახადა გენერალი, ზოგი იმ პოზაში გახადა გენერალი. წაგებულ ქვეყანას იმდენი გენერალი ყავს, ხალხო. თქვენ მაგი სიას რო ჩახედოთ ამ ქვეყანაში რამდენი გენერალი გახდა? ნუ ნაპოლეონის არმია შეშვიდებოდა ამდენი გენერალი ეს ბოროდინოს ომის დროს, როდესაც საბაქიეროდ საქმე არ იციან, მაგრამ სექსი იციან. ძალიან წარმატებული არსენალი გვაქვს გენერლების, ბიძინას ულოკავს პირდაპირ ტრაქში. აი გენერალი გახდა კაცი. იცით? გენერალი გახდა კაცი, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ახლობელი იყო. აი იმიტომ გახადეს გენერალი ბიძინა ივანიშვილისთვის ეს სიამოვნება. არის ესეთი გენერლები თავისი საქმის. მაგრამ ეხლა რომ მივა ყვავილაშვილი, როგორც მთავარსარდალი, ის რადიკალურად შეცვლის მიდგომებს და ამ დროს დაიწყება ჩვენი ქვეყნის სამხედრო აღმშენებლობა და ჩვენ თუ მშვიდობიანი და პოლიტიკური ნაბიჯებით არა, სამხედრო ძალით დაიბრუნებს ჩვენს დაკარგულ ტერიტორიებს, თვითონ იქნება მთავარსარდალი. უკვე წარმომიდგენია, როგორი მთავარსარდალი იქნება ეს ბლაგვის სახე. როგორ შეტევებს განახორციელებს და როგორ ამხედრდება ის კაცების გულში. აიხსენებს თავის ძველ საბრძოლო გამოცდილებებს, მაშინ როდესაც ხალხი დადიოდა დუბაიდან დუბაიში, იქა თვითონ ხო ომობდა ამ ქვეყნის გულისთვის, საქვსი აქ მკერდი ჭრილობები, დაუდგება კობაია კობალაძე გვერდზე და ტრაკს გადააფარებს, თუ ვინმე შეაფურთხებს, რომ შემთხვევით კობალაძის ტრაკს მოხვდეს ნაფურთხი და არა ყვავილაშვილის სახის. ნანახით. ამ ქვეყანაში, მაგრამ იქეთ რო იყოს ეს სარკაზმი ჩემი, აგერ უხუცესმა კოცმა ამ ერთუჯრედიან პარლამენტში სხდომა რო გახსნა ლადო კახაძემ, პირველი რაც გააკეთა ბიძინა ივანიშვილს იამბორა ხელი. ანუ რა უნდა გიკვირდეთ? ზოგადად მსოფლიოში ცნობილი ან ქალებს კოცნიან ხელზე, ან მონარქებს კოცნიან ხელზე, ან კოცნიან ხელზე ბანდის მეთაურებს, რომელი მონარქი ეს არ ამყავს. კი ფეოდალობა შეიძლება იბრალებს, მაგრამ ივანიშვილები საქართველოში არასდროს არ იყვნენ არც მონარქიულ, არც საბატონო, არც ფეოდალურ, ესეა ისტორია. გვარ გადაკეთებული არაქართული წარმოშობის ორგანოა ივანიშვილი. ყველა მიცის ეს კარგი. ეტყობა კიდევ ნიშვილისაც ათასლიანი. ხელზე ამ არ უნდოდა ბატონ ლადოს ხელზე ამბორი, ტრაკზე უნდოდა რო ეკოცნა. ტრაკზე უნდოდა რო ეკოცნა, მაგრამ ტრაკს ასდა ლოყა და მოხვდა შემთხვევით ხელზე და გამხნევეთ ეს მოხუცი მხცოვანი პროქტოლოგი და აკოცეთ სიღრმისეულად იმ სურათს, სადაც ესეთ თაყვანისცემას უყურებთ, იმიტომ ერში ეს თუ არ იქნა ფასდადებული ესეთი საქციელი, შორს ჩვენ ვერ წავალთ. პატივი ვცეთ ერთმანეთის გრძნობებს, მერე რა რომ პოლიტიკოსია. ეს ხალხი სათურმე არც ბიძინა არ მოსწონს. თუ არ მოგწონს ბიძინა, მაშინ ადექი და ჩამოაგდე ის. ვალდებულებაც არ გაქვს მაგის. აზიზამ. ყველა იყიდა ბიძინა. ბიძინას აქვს ერთი საუკეთესო ნიჭი, ეს არის მას არ ენანება იმაში, რომ ძალაუფლება იღებს. მართლა არ ენანება, ოღონდ იცით რა არის, არ ენანება და კარგად აქვს შესწავლილი ეს ფსიქოლოგია და ვეფხისტყაოსანში როა უფსამორჩილებს ყოველი იგიცა უნორგული. აი ამ ფილოსოფიით დგას მისი ძალაუფლება. თუმცა დასასრულს შეიძლება ისეთი მოვლენა უღებდეს მის ყოფას არს და ბოლოს, რომ ამის წარმოდგენა შეიძლება ქონდეს და არც უნდა ქონდეს, იმიტომ რომ უცნაური კაცის ხვედრი ეს არის საბოლოო ჯამში. ვანიშვილი თავიდან ბოლომდე შექმნილი დანიშნული მილიარდელია ის მეტი არავინ არ არის, მას ეს ფული თვითონ არასოდეს არ უშვებია. იმას მისცეს ეს თანხები და უთხრეს შენ ხარ ეს მილიარდელი და განკარგავ ამას, იმიტომ რომ ჩვენ შენ ბოლომდე გაკონტროლებთ და ხვალდაზე ასე აკეთებს ამას ანალიტიკური დეპარტამენტები უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების, რომლებიც 50-100 წლით ამ შემთხვევაში შეიძლება 20-25 წლით მოვლენებს თulis რა. არ უნდა გიკვირდით, ჩემო კარგები. ასე ხდება, ასე ხორციელდება ეს ყველაფერი, ამიტომ ეს ძალიან ბუნებრივი შემთხვევა არის და ამ ყველაფერს ნუ მიიღებთ მაინდამაინც ესე ტრაგიკულად. ასე. ძიმეა სათქმელად ეს ყველაფერი, მაგრამ ეს არის ჩვენი ყოფა, ჩვენი რეალობა, ჩვენ შეგუებული ვართ ამ უბედურებას. მივიღეთ, მოვხარშეთ ეს კაშა. ეხლა უნდა ჭამოთ ეს კაშა. საქართველოს ჭაობი. პატარა ხანში კიდევ უფრო დიდი ჭაობი იქნება და აი თუ ვინმეს არ ეზარება ამ კონცერტების ყურება დადგეს და უყუროს. აბა ვიღაცა რაღაცა სიტყვის ჩემ სუვერენიტეტში ერევი? ჩემ სუვერენიტეტში როგორ კაცო გარეძალების მიერ თვითონ არ იყვნენ გარეძალების მსახურნი. და გარეძალებმა როდესაც საქართველოში დასაყრდენი ვერ პოვა ისეთი ფორმით, როგორც ესენი არიან, სამსახურდიას რეჟიმს ესროლა ავტომატი. კი, ეს იყო გლობალური შეთანხმებული გადაწყვეტილება პრეზიდენტ გამსახურდიას ლიკვიდაციის, პუტჩის და მერე ლიკვიდაციის. ეს მათ ესენი არ სჭირდებათ ესეთი ფორმის მოვლენების განვითარება, იმიტომ რომ აქეთაც და იქეთაც ყველა ძალა მართულია გარედან და მათ პრობლემა არ აქვს სცენარი ასე თუ ისე გადაწერა. ეს არის რეალობა. ყაველაშვილი პრეზიდენტად, კიდე ერთი ბნელი სიზმარი. ახლა მოგწონს თუ არ მოგწონს ამ უბედურების დანახვა უნდა შეძლო კაცო რეალობაში როგორც არის. არის სარკაზმი ჩემი მხრიდან, მაგრამ ამ სარკაზმს სად გამართლებ ამას ყველაფერს ესე ჯანსაღი ზევით ვერ შეხედავ რა. ცოტა ირონია თუ არ გაურიე, გული შეიძლება გამისკდეს კაცო. ამდენი სიყალბე ქვეყანაში. ღარიბაშვილს ერთ ზარში ხდიდა აკადემიკოსის ნაბიჭვარი კოსი. კი რა კაცო. მეცნიერების ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა თუ ვინც ევზიტი კი ბალალაიკა მე ვანიჭებთ აკადემიკოსს ცოტა რა პრობლემა არის. და შალვა მიცუბიძის, კორნელი კეკელიძის ამის ქვეყანაში რა ქვია. ჯავახიშვილის ქვეყანაში ღარიბაშვილი იქნებოდა აკადემიკოსი. პრობლემა არ არის. ნაშრომის დაცვის სამეცნიერო პოტენციალის გარეშე მეცნიერი ხდება. რა პრობლემაა? ექიმობა გინდა გაგხდიან. მხატვრობა გინდა დაგაბრალებენ. მუსიკოსობა გინდა? რა პრობლემაა? ესეთი რაღაცა მარტო შეიძლება საქართველოში შეიძლება მოხდეს. იყო მხატვარი და იყოთ ამ პუჩის ხელმძღვანელი, მოდის კიტოვანი მხატვრად არასდროს არ ყოფილა გადამტრიალებლად კი გამოდგა. აბა, ქვეყანაც სამართალი რო იყოს და ადამიანში ღმერთის რო ვიწამო მეტად ვიდრე მაიმუნის, გამსახურდია უნდა მომკვდარიყო ტყვიით და კიტოვანი თავისი ბუნებრივი სიკვდილი. მე თუ მაპატიე, განა შენსახებს ვგმობ. უბრალოდ მუცნაური სამართლიანობის მიკუს ადამიანებს რო გვაქვს დედამიწაზე რა. იმ უცნაური სამართლიანობის, რომელსაც არანაირი შეხება არც უფლის სამართალთან და არც კაცის მიერ ფურცელზე დაწერილ კანონთან არ აქვს. სულ უნდა კაც რო იყოს კანონი სამართლიანი, მაგრამ რატომღაც სულ მორუსიძისნაირი სამართლიანობით მიგვდის ყველაფერი, იმიტომ რომ ვინც წერს იმ კანონს, ისე ცვლის მერე როგორც უნდა. და ვიღებთ იმას, რასაც უნდა. ეს არის და ეს არის. მე ბევრ რამეზე შეიძლება გამაჩნდეს ჩემი შეხედულებები, ჩემი აზრები, მაგრამ ამ ყაყე რეალობას აი ესეთი პროტესტის გარდა რითი უპასუხო. გიორგი მწერს, აგერ შენ ხო არ გინდაო პრეზიდენტობა, ბატონო გიორგი ღმერთმა დამიფაროს. თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთ ჩემს გაკეთებულ განცხადებას, რომ თუნდაც მე პარლამენტში ყოფნა მქონოდა სურვილი. ღმერთმა დამიფაროს. არასოდეს მე არ მქონია იმის სურვილი მომხდარიყავი იქ, სადაც ნაძირლების ქვედანაყოფი ასე უსინდისოდ ფატრავდა შემღარიბ ხალხს. მე 5ჯერ გამოვედი სიტყვით იმ პარლამენტში და მერე იქ კარი დამიხურეს, არ მიშვებდნენ, იმიტომ რომ შეეშინდათ. თუმცა გარიდან უფრო კარგად ვლაპარაკობდი, ვიდრე შიგნიდან შეიძლება მაგათთვის რამე მიმეფურთხებია. რატო ვლაპარაკობდი? იმიტომ რომ იქ მიკროფონს მირთავდნენ და გარიდან კიდე საუბარი უფრო თავისუფლად შემიძლია, ასე რომ ამბიციები არ მაწუხებდა. ერთადერთი რაც მინდოდა, ჩემო კარგო არ დაგიმალავ სამოქალაქო საძლეო საზოგადოების სიძლიერე მინდოდა. ბოდი პირდაპირ გეტყვი, სულ ყველაზე მკიდია კაცო, ვინც გინდა ის იყოს პრეზიდენტი, ვინც გინდა ის იყოს მთავრობაში. თუ მე ძლიერი ვარ გარიდან, თუ მე შემიძლია იმას ვაკეთებიო ის რაცა ეროვნული ინტერესი და ხალხის ინტერესი, სულ არ მკიდია მე იმ პრეზიდენტს რა ერქვა, ყაველაშვილი თუ ივანიშვილი. თუ არა ვართ აქეთ ძლიერები, ეს არის უბედურება. აგერ შეხედე, უიო რა ჭორიკანა ხარო ეს, არ ველაძე მეუნება ეს გამზდელი მოტყმული. მე ყოფილი ვარ ჭორიკა, სიმართლის თქმა ყოფილა ჭორიკა. მაშინ თუ სიმართლე ჭორია, მაშინ სიმართლეს რა აქვია. ყველაფერი შექსპირის 66 სონეტივით როგორ მიდის რა. შექსპირის ქვეყანას კი ეშველა ინგლისია იქ, მაგრამ რუსთაველის ქვეყანა რატო ვიზირებით სრულთა ჭაობში და სრულთა ქვეყანაში რატო გადავიქეცით, ასე არ ვიცი. გმადლობთ ქალბატონო ნინო თქვენი კომენტარისთვის, თქვენი პოზიტიური ხედვისთვის. წავიკითხე ახლო ქალბატონს მოსწონს ჩემი გამოსვლები. შეგიძლიათ უყუროთ, შეგიძლიათ ვისაც გაქვთ ჭეშმარიტების აღქმის უნარი, გამოიწეროთ ეს არხი ჩემი, არ ვიქნები წინააღმდეგი. ალტერნატიულ ინფორმაციას და ჩემს გრძნობებს გადმოცემ აქედან და რა ვიცი, თუ თქვენი გრძნობების თანახმა, ასეა, ყველაზე დიდი სიმართლე მაინც კაცობრიობას და ადამიანებს, რაც მონაპოვრად ხვედრიათ, ესაა მართალი სიტყვა და მე ვფიქრობ, რომ მე ვაძლიერებ სიმართლეს ჩემი მართალი სიტყვით. თქვენც გააძლიერეთ ჩემი სიმართლე თქვენი თანადგომით, გამოიწერეთ ეს არხი და ვიყოთ ერთად. მანამდე ყაველაშვილს ჩვენი პროტესტი აქედან დაუფრინსი.